მოგესალმებით ხალხო, მოგესალმებით. მინდა გითხრათ, რომ დღეს ეროვნული დღესასწაული აქვს ლიეტუვის სახელმწიფოს. გულწრფელად გეუბნებით, მე 2 თვის წინ გავიცანი ამ ქვეყნის ელჩი ბატონი ანდრიუს კალინდა. იგი საოცრად საინტერესო და ორიგინალური ადამიანი გახლავთ. ყოველ შემთხვევაში მეგობრი ჩვენი პარლამენტის მამები თუ მამინაცვლები არ ყოფილან. ამ იმისი რა ქვია სადემარკაციო ხაზთან და ბატონი ანდრიუსი თავის სულშვილთან ერთად აბრძანდებოდა და მეც ვახტი მაშინ მან და მაშინ შევთანხმდი ბატონ ანდრიუსს რომ ჩვენი სტუმარი გამხდარიყო და ღმერთცნება არის ზუსტად აი მე თუ მეხსიერება არ ვალატოს 91-ში თუ 91 წელს იყო თუ არ ვცდები ეს თავდასხმა ტელეცენტრზე. Ai cadrebi იყო და აი არ ვიცი ვისაც გახსოვთ ეს რუსი ჯარისკაცები კონდახებს რო ურტყავდნენ 10,000-ობით კაცი იყო იქა და მსხვერპლის მოყვა მე თუ მეხსიერება არ ვალატოს 40-მდე ადამიანი დაიღუპა და მათი ისტორიული ფაქტი იყო და აი ყოველ შემთხვევაში მაშინ კავკასიაში საქართველოს აქტიურობდა ძალიან და ბალტიისპირელები ლიდერები იყვნენ ამ მხრივ და დიდი სოლიდარობის განცდა ჰქონდა მთელ თბილისში და ღმერთცნება არის რომ სწორედ ეს დღე აღნიშნა დღეს ლიეტუვის საელჩომ მერიოდში ძალიან ბევრი სტუმარი ყავდა მეც ვიყავი მიწვეული მაგრამ აი დამერწმუნეთ ჩემი ბრალი არ არის რომ ვერ მოვედი საგიჟეთი მქონდა აქა და მინდა წარმოგიდგინოთ ასევე ფარიდ ასკერი იგი გახლავთ საელჩოს თანამშრომელი და ჩვენი თარჯიმანი იქნება ბატონმა ანდრიუსმა მე მახსოვს ძალიან კარგად ისაუბრა ქართულად მაგრამ მოდი მაინც თავის ენაზე ან ინგლისურად ისაუბროს კანონი გვიგზელავს ესე ვთქვათ სხვა ენებზე საუბარს და დასანანი არის ყოველ შემთხვევაში მე გილოცავთ ანდრიუს გულწრფელად გეუბნებით მართლა უნდა იამაყოს ლიეტუვამ თქვენი ელჩობი და პატრიოტი კაცი ხართ აი ჩვენი ქვეყნის პატრიოტი ხარ და მე მიამაყა 5 შვილის მამა გახლავდათ აი თავის შვილებთან და ცოლთან ერთად იყო საზღვარზე და მე გაოცებული ვიყავი ჩვენი ესე ვთქვათ იმისი რა ქვია პარლამენტისა და მთავრობის თავმჯდომარეც არ ყოფილა იქა და ბატონი ანდრიუსი ცოლ-შვილთან ერთად წავიდა გმირი ხართ ჩვენთვის და მე მართლა მახარებს რომ ეს დამოუკიდებლობის დღეს ფინალში ჩვენთან ახარ და მე ყველა ლიეტუველს ულოცავ აი დიდებულ დღეს როდესაც უხელო ისა უიარაღოთ შიშველი ხელებით შეებრძოლეთ რუსულ ტანკებსა და ავტომატებს მახარებს რომ ჩემი სტუმარი ხარ და არ შემიძლია არა კითხოთ თქვენეული ახმა იმისა რაც ხდება ახლა თქვენ ჩრდილოეთის მხარეს ახართ ამ უკრაინის ფრონტისა ჩვენ სამხრეთითა ვართ რბილად რო თქვა ჩვენი ხალხი სოლიდარობს ამ იმას უკრაინელების მართა გმირულ ბრძოლას სულ მახსენდება იცით ანდრიუს ჰიტლერმა ეს გააკეთა მიზეზი ქონდა რა დანცინგიო გადმოგვცეს პოლონეთმა ამიტომ დაიწყო ომი ისის მტაცებელი იყო და საუბედუროდ პოლონეთი რაღა არის ეს ისა პუტინის ის არის აგრესორი არის და მე შეამოვნა და მართლა გამიხარდა რომ ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო საქმეთა მინისტრმა თქვა რომ მიწების მიტაცებაო ეს უკვე არქაული მოვლენა არისო და პანდორას ყუთი გაიხსნება ეს თუ გაგრძელდაო და საშიშ რეციდივთან გვაქვს საქმეო და მე რო უყვირდები იცით აი თუ კი მიუშვეს რუსები მე მგონი გავლენ გიბრალტარამდე და პრობლემა გვაქვს აი ყველასა გვაქვს საფრთხე თქვენს სამივე ქვეყანასაც საფრთხე აქვს და ქვედა მხარეს ჩვენა ვართ აგე და ჩვენ საფრთხის ქვეშ ვართ კი არა 20% ბანდიტურად წაგვართვეს აგერ მოდი ამ თემებზე ვისაუბრო და მე დიდი მადლობა მინდა გითხრათ რომ გვესტუმრეთ და ბატონო ფარიდ ჩვენი შუამავალი იყავით და მოდით დავუთმოთ ეთერი ბატონ ანდრიუს So I'll try to translate that as Mr. David has said that we both are from different sides of Ukraine and we are showing our solidarity and trying to do our best for Ukraine and at the same time we both are in a danger from Russian side. What do you think about these cases? Can you say about this topic? Saramos Mishidovisa, პირველ რიგში ბატონო დათო. მადლობა გიგდით მოსევისთვის. კი მე ვსავლობ ქართულიანა, მაგრამ ეს არ ადვილია. თავისუფლად საუბრო და მე მეამაყება ეს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე ლიეტუვის და სხვა ქვეყანა
ნება მომეცით გავაგზავნო ინგლისურად. So by thanking you for putting on a table the questions that are not easy to answer. This is very much important to be open, to address the situation and to focus on a future. მადლობას გიხდით პირველ რიგში რომ ასეთ კითხვებით დავიწყეთ და მაგრამ მე სამწუხაროდ ისეთი რეალური პასუხები ამ ეტაპზე არ მაქვს ეს უფრო ნიშანი მომავლისკენ არის რომ მომავალში უფრო უნდა გავიხილოთ ეს საკითხები. გეთანხმებით. 2022 was very difficult to all of us, emotionally, psychologically, in a different way as we have witnessed that aggression against Ukraine. 2022 წელი ან ძალიან რთული პერიოდი იყო წელი იყო ჩვენთვის ყველასთვის ეს დაწყებული მაგით რომ ეს აგრესია დაიწყო უკრაინის მიმართ და ჩვენ ვიგრძენით ჩავიანთ მხარეს ეს აგრესია. This year it will be also very, I would say, contentious year because many developments are ahead of us. That would be on Ukraine, on European Union, on NATO, that once again NATO summit will take place in Vilnius in July. ჯერ დავიწყებ რომ ივლისში ნატოს სამიტი იქნება ვილნიუსში ლიეტუვაში უშუალოდ და ეს ყველა ორგანიზაციები NATO არის და სხვა ორგანიზაციები არიან ფოკუსირებული ამ кейსზე, ამ საკითხზე უშუალოდ. So our top foreign policy priority is to diminish as much as possible any influence by Russia. Would it be culture, arts, politics, economics, trade, even the academic exchanges? ჩვენი საგარეო ერთ-ერთი მთავარი პოზიცია ის არის, რომ რუსული აგრესიის და ყველანაირი რუსული აგრესიის და კონტროლის შემცირება ჩვენ საზოგადოებაში ეს იქნება როგორც პირველ რიგში როგორც აგრესიული, მეორე მხრივ აი განათლების მხრივ თუ კულტურის მხრივ თუ რაღაცა შემოსვლა უნდა ჩვენს კულტურაში შევეცდებით მაგის შემცირებას. ფაქტობრივად უკვე შესრულებული გაქვთ. მე როგორც ვიცი, აბსოლუტურად სტერილური ხართ ამ აგრესიული სულისკვეთების ცივილიზაციისა. You have already done in your country too much, especially with this topic. რა მინდა კითხოთ ისა ანდრიუს. აი ახლა თქვენ ფანტასტიკური რაღაცა ბრძანეთ და მოდით უკრაინას შევხედოთ. უკრაინაში რუსები ცხოვრობდნენ. უკრაინაში ყველა უკრაინელმა იცოდა რუსული. მაგრამ კონფლიქტი მაინც შედგა. აი მე მესმის ახლა მცირე ერების პრობლემა არის რომ დისტანცირდეს აგრესორისაგან რომც აი ახლა რუსული კულტურა შესული იყო უკრაინაში ბატონობდა იქ მე ახლა არხი დავიჭირე ძალიან საინტერესო არხი არის 95 კვარტალი ყოველ ღამე 1-4 საათი უყურებ რუსულად ვიდი ძირითადში იქ საუბრები მაგრამ თავიანთი იცით აი რაღაცა უკრაინული გამოჩნდა და მე დიდი მადლობა ამ ზელენსკის ეს იდეა რომ ქონდა ეს 95 კვარტალი მან აჩვენა რომ სხვანაირები არიან უკრაინელები და ნუ გეშინიათ აი ამ კულტურული ექსპანსიისა რაც მათ უნდათ მაგრამ არც გამოვიდეთ არ არსებობს ეს რუსული სამყარო მითია და სისულელე არის მე ბავშვობაში საბავშვო ბაღში ვსახლობდი რუსულ სკოლაში ხო და საკმაოდ ისე დისტანცირებული ვარ ძალიან ბევრი ლექსი ვიცი პუშკინისაც ვიცი ლერმონტოვისაც ყველაფერი მაგრამ ჩვენი კულტურის ნაწილი ვარ ქართული ცივილიზაციის რა ვიცი ნაწილი ვარ და არ გვაქვს აი არ მე პირადად არ მეშინია რუსული აი ფსიქოლოგიური იქნება თუ სატელევიზიო თუ კულტურული თუ რაღაცამ დაგვარ თუნდაც საესტრადოსი არ მეშინია მე, იმიტომ რომ ჩვენ უფრო ძლიერები ვართ. თქვენ ძლიერები ხართ. თქვენ აი ეს სამივე რესპუბლიკას კარგად ვიცნობ მე და თქვენს კარგი ის გქონდათ, იცით, პრესინგი გქონდათ საბჭოთა კავშირის დროს. არ იკარებდით მათ, მაგრამ ურთიერთობა ხო გქონდათ. აი ჩვენ პირადად ახლა უფრო ნუ ყოველ შემთხვევაში აგრესიის ხერხი ვიყავით ჩვენს მე-19 საუკუნის დასაწყისში. ათობით რაიონებში აჯანყებები იყო ამ რუსების წინააღმდეგ და იცით ეს კარგი ისა ერთ თეორიული ის არის რომ თუ კი მტერი გიპყრობს
შიგნიდან უნდა აფეთქო მტერი, ჩვენ შიგნიდან ავაფეთქეთ, თქვენ შიგნიდან ააფეთქეთ. ამ ხრივ ჩვენ აი საერთო ისა გვაქვს რა, როგორ გითხრათ, მახასიათებელი რომ ხო, აი რაღაცა საოცარი ენერგია აღმოაჩნდათ ბალტიელებს, ჩვენს აღმოგვაჩნდა ეს ენერგია და დაუპირისპირდით სულყველანი. იმიტომ რომ განსხვავება ჩვენსა და მათ იდეოლოგია შორის სხვა არის. მოდით აბა მე მგონი მაინც მოისმინეთ ჩემი ისა ქართული და მოკლედ უთხარით მაშინ. So the case is that we Georgians, Mr. David has mentioned that at kindergarten school he was studying in Russian and he doesn't have any problem with the language. He has a problem. He sees more future, as I understood, a problem more politically. And we had the same. You had the same in Lithuania as well. That you were one of the first in all of these protest actions against. And in Ukraine also, they were calling them the one nation some period. I would say in the very, very first days after the aggression, all of us we faced internal conflicts, internal questions, how to approach Russia, how to treat Russian language, etc. And we made one big distinction. All the Russians of Lithuania, Lithuanian Russians. And we told to each and everyone by the highest political level, please don't treat, the Russians living in Lithuania same as Russians who are supporting Kremlin and they are living in Russia. ანუ ჩვენთან აგრესიის პირველივე დღიდან ჩვენ მქონდა ასეთი მიდგომა, რომ რუსები, ერთი რაღაცის დავამატებ, რომ ლეტუვაშიც საკმაოდ ბევრი რუსები ცხოვრობენ. რუსები, რომლებიც არიან ჩვენი თანამოქალაქეები, რუსები, რომლებიც არიან ჩვენთან ერთად დაბადებული, ერთად რომ გავიზარდეთ, ისინი უნდა განვასხვაოთ იმ რუსებისგან, რომლებიც კრემლის მხარდამჭერები არიან, რომლებიც რუსეთში ცხოვრობენ და რომლებიც იდეოლოგიის მხარდამჭერები არიან. არა მგონია, ანდრიუს, რო იქ ბევრი იყვნენ ესეთი, ისინი შეეგუებოდნენ, თქვენ სხვა სამყაროს ნაწილი ხართ და ისინი ადაპტირდებიან. მათი ესე ვთქვათ, აი, როგორ გითხრათ, გაქრისტიანება ძნელი არ არის. So Mr. David says that it's not. He doesn't think that there are too many Russians in Lithuania, locals, and it wouldn't be that hard to share with them and indicate to them to be this European blood and European mind. I would say, if I may, since 1992, when this new republic was reestablished, all the political parties, they were very local, that we will not be able to secure your interests, would be economics or business interests, if you will continue with Belarus and Russia, because we saw since the year 2000 that these countries are turning into a very much authoritarian regime. And usually there is a huge conflict between the democracies and autocracies. And let's look today in a world regarding the conflicts, etc., would be even in the African continent. None of the democracies actually are initiating any aggression against any of its neighbors. 1992 წლიდან ჩვენ დავიწყეთ იმით, რომ თუ ის ხალხი იქნება პოლიტიკური ძალა, თუ იქნება ბიზნესის ნაწილი, თუ არიან კარგ ურთიერთობაში, აი ასე ვთქვათ, რუსულ და ბელარუსულ ქვეყნებთან, არ იქნებოდა, ანუ ვერ მიაღწევდნენ ისეთ განვითარებას, რაც მიაღწიეს ჩვენ საზოგადოებაში ის ხალხი, რომლებსაც უფრო, როგორც მესმის, ევროპული მიდგომა და ევროპული ხედვა ჰქონდათ და უფრო ევროპისკენ რო იყვნენ მიმართულნი. და იგივე არის აფრიკის ქვეყნებში, ანუ არც ერთი დემოკრატიული ქვეყანა, არც ერთი დემოკრატიული მიზანი, აზრი არ მხარს არ იჭერს ავტორიტარულ ძალას და მიდგომას. ხო, გეთანხმებით. კი გაგზელეთ დიახ, of course, in democracies, the politicians and political elite, they are acting by the mandate of the people.
in autocracies, nobody is asking about the people. That's why we have these very big atrocities and aggressions. Would be 2008 here in against Georgia, early 90s, and it continues. Unfortunately, that's why we are so much focused on the democratic world, on the democratic credentials, and that this is a kind of medicine in order just to escape any such a conflictuous situations. Democratic ქვეყნებში რომლებიც ჩვენც ვითვლებით, პოლიტიკური ელიტა სულ ხალხის აზრს და ხალხის მიდგომას პირველ რიგში იღებს თავის პრიორიტეტად. ავტოკრატიულში არავის არაფერი არ აინტერესებს. კეთილობით. არის ანდრიუს მართლა დიდ პატივისცემს გულწრფელად გეუბნები და მე რას ვფიქრობ, იცით, ხა ის ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია არსებობს, გაეროსი მიღებული 59 წელს. სხვაჯერ საბჭოთა კავშირმაც მოაწერა მას ხელი. მე მახსოვს 75 წელს ესე ვთქვათ ჰელსინკის ხელშეკრულებით მთელმა ესე ვთქვათ ევროპულმა ქვეყნებმა საზღვრების ურღვეობა დავადასტუროთო და იქ შეიტანეს ძალიან კარგი ფორმულირება, რომ ადამიანის უფლებების ესე ვთქვათ ფუნდამენტალური უფლებების დაცვა ყველა ქვეყნის ვალდებულებაა. აი ამაში წააგო ავტორიტარიზმმა. ადამიანის უფლებები ყველაზე მძლავრი იარაღი აღმოჩნდა და ეს იარაღი თვითონ ვერ მიხვდნენ რა ხაფანგშიც გაებნენ. თქვენ სწორი თქვით, თქვენი და სხვა ჩვენ ეხლაც ვერ მივახციეთ იმას, რაც თქვენ პირველივე დღიდან მიაღწიეთ, რასაც მიაღწიეთ. ჩვენთან ადამიანის უფლებებს, აი რბილად რო ვთქვათ, ყველა ხელისუფლება ზერელეთ უყურებს. თქვენთვის ფუნდამენტალური პრობლემა იყო, რომ ხალხის ინტერესების გამოხატვის სწრაფი ნაბიჯები გადაგედგა. ჩვენთან ესე არ ახდება. ჩვენს ახლა პრინციპში მე გულწრფელი ვარ, არ იმას რეალობას გეუბნებით. ჩვენთან ისევ ავტოკრატიული მართლობა არის, რა საბჭოთა კავშირში იყო. თქვენ იცი დისტანცირება გააკეთეთ, იმიტომ რომ ერთგული აღმოჩნდით იმ იდეალებისა, რაც გაერო მიიღო და ჩვენთან ეს ლოზუნგად დევს, მაგრამ არ მუშაობს. პრობლემა ეს არის, მაგრამ ჩვენ უძალიანდებით. მე ვფიქრობ, რომ აი ეს პრობლემა არის, აი თქვენთვისაც ფუნდამენტალური უნდა იყოს, რომ აი თქვენ უყურებდეთ უნდა ქვეყანას, ამ ქვეყანას საქართველოს ესე რომ ისინი ნახევრად თავისუფლები არ ჩვენ მართლა ნახევრად თავისუფლები ვართ. მოდით აი ამაზე რეკლამის შემდგომ თქვენი აზრი მაინტერესებს, მე ვისაუბრია თქვენთან და ძალიან ისეთი, აი როგორ გითხრათ რა, აი ისინი განმანათლებლები რო იყვნენ მე-18 საუკუნეში, აი ისეთი ისა გაქვთ, იცით, აი გაჯერებულია ყველა ბალტიელში და ყველა ევროპაში, რომ თავარი არის ადამიანის უფლებები და მისი კანონიერი და ღირსების დამცავი სისტემის შექმნა. ეს ჩვენ ვერ მივახციეთ, თქვენ წინა ხართ მაგ მხრივ, იცით და აი ეს პრობლემა გვაქვს ჩვენ და აი როგორ აკვირდებით და აღიქვამთ იმას, რაც საქართველოს არის და თქვენი მუშაობის პერიოდში ამჩნევდით თუ არა აი ამ დიდ სხვაობას. ოღონდ რეკლამის შემდგომ თუ შეიძლება ამაზე პასუხი